კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები დილიდან ქართულ ბანკის მთავარ ოფისსა და ფილიალებში თანხის გადასარიცხად მივიდნენ, როგორც მოსახლეობა აცხადებს, მათ სურთ თავად დააფინანსონ კოალიცია და ამით საკუთარი წვლილი შეიტანონ ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში. ქართულმა ოცნებამ საბანკო ანგარიში გუშინ მხარდამჭერების თხოვნით გახსნა. მე დღეს მოვედი აქ, იმიტომ რომ დავაფიქსირო ჩემი აზრი და ჩემი სოლიდარობა ქართული ოცნების მიმართ, იმიტომ რომ მე მჯერავს მაგათი და ზათავართ, რაც არ უნდა გამოცხადდეს, თანხის შეტანა იქნება თუ რაც არ უნდა იყოს, ქართულ ოცნებას უდგევართ გვერდში. ეხლაც ხარ უჭერ ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც და ქართულ ოცნებასაც, იმიტომ რომ ყველა ის ქმედება, რაც სახელმწიფოს მხრიდან იქნა განხორციელებული, არ აქვს მნიშვნელობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალისხმევით, საჯარო რეესტრის თუ სასამართლოს თუ ასე ვთქვათ სხვა უწყებების მეშვეობით, რაც იქნა განხორციელებული, არის ჩემი აზრით ყოველად უკანონო.